ცოცხალი ძალის დანაკარგებს არ შეეხება, ხო, ის ინტერვიუსაც უშევეხოთ. Ну, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, კვლევითი ორგანიზაციები, სხვადასხვა ოფიციალური უწყებები აკეთებენ ამის ანალიტიკებს და რა თქმა უნდა, ორი მხრიდან რაღაც მეტნაკლებად ოფიციალური რიცხვებიც იდება ხოლმე. Ну да, ну ასე საერთო ჯამში შეგულია ესეთი, ასე ვთქვათ, ზოგადად ძალიან რთული არის და იმ პირიტყირო არც ერთ მხარეს, არც რუსეთსაც, არც უკრაინასაც თვითონაც არ ეწოდნებათ ზუსტი დანაკარგი. რაღაც პლუს მინუს 5 ადამიანის სიზუსტით რომ ვთქვათ, ხო, თვითონაც არ ეწოდნებათ ეს ციფრები, მაგრამ ცოტა შედარებით უფრო დიდ რაოდენობებზე რო ვისაუბრობ, სადღაც 300,000-ის ფარგლებში უნდა იყოს უკრაინელების, სადღაც ეგრე, 250-დან 300,000-ამდე და სადღაც 500,000-ის ფარგლებში არის რუსული და ეს რაღაც არ არის ასეთი მასშტაბის ომისთვის რაღაცა უდიდესი დიდ რაოდენობად ეხლა რაღაც ესე ჟღერ 300,000-ი 500,000-ი მაგრამ ცოტადია მაინც ადამიანი ხო 2 წელიწად ნახევარია მიდის ომი და როცა საერთო კონტექსტში ვსაუბრობთ ომზე რა თქმა უნდა იგი არ საუბარია ეს რიცხვები რომელსაც ჩვენ ასახელებ ეხება არამხოლოდ დაღუპულებს არამედ ზოგადად დაღუპულები და ჩვენ ხო მოკლედ წყობრიდან გამოსულები რომლებიც ვეღარ აგრძელებენ ძურს ხო დაღუპულები და მძიმედ დაჭრილები ანუ ვინც ვერ დაუბრუნდა საბრძოლო მოქმედებს ეხლა ომი რო დასრულდება რაღაცა პერიოდის მერე მეტნაკლებად დაზუსტებული ციფრები უფრო შემდეგ დაიდება თუმცა ის რო რაღაცა ზუსტი რაოდენობები გახდეს შემდეგში ცნობილია ერთი ორი ადამიანის ზუსტი ეს გამორიცხული არის არ იქნება ესე რა შეიძლება სხვაობას ხო რუსეთს რა თქმა უნდა ცოცხალძალაში დანაკარგი ბევრად უფრო დიდი აქვს და ბუნებრივი არის იმიტომ რომ ნუ დასაწყისიდან ომის დასაწყისიდან ძირითადად შემდეგი მხარე უფრო არის რუსეთი რა ტაქტიკურ დონეზეც ოპერატიულ დონეზეც და როგორც წესი სტანდარტულ სიტუაციაში და არასტანდარტულ სიტუაციებში უმეტესად შემდეგი მხარის დანაკარგი ყოველთვის უფრო მეტი აქვს ხოლმე კარგი, მოდი ახლა გადავიდეთ ტექნიკის დანაკარგებზე, სადაც მე ალბათ ნაკლებად შეგიშლი ხელს და დაგითმოფ, ასე ვთქვათ, ასპარეს იმისთვის, რომ მოგვიყვე რა დანაკარგები აქვთ რუსეთს და უკრაინას, სახმელეთო, საზღვაო, საჰაერო, აი ამ და არამხოლოდ, ხო, ზოგადად მოკლედ გისმენთ აქ ნაკლებად ჩაგეჭრები. ვეცადო, ვესტები რომ ცოტა უკვე მოდიფიკაციების და უშუალოდ სამბრძოლო ტექნიკის მოდელების დონეზე ჩავშალოთ და რომელი სად რამდენი და რატო დაიკარგა და რომელმა ასე ვთქვათ მეტნაკლები ეფექტურობა აჩვენა ამ ომში და ესეთ დეტალებს რომ მიმოვიხილოთ, ხო? აი ტანკები, ხო, ყველაზე ესეთი ძირითადი ტაქტიკური ელემენტი რაც არის სახმელეთო კომპონენტში, ხო, დღევანდელ თანამედროვე ომშიც ბრძოლის ველზე რუსეთის მიმართულებით, ნუ ხა აქ მოცემული ციფრები რა თქმა უნდა ვერ იქნება აბსოლუტურად ზუსტი. ხო, აბსოლუტურად ზუსტი. აქ მოცემული ციფრები არის ორივე მხრიდან ფოტო ვიდეო დადასტურებების შედეგად მიღებული. უმეტეს შემთხვევებში ეს ციფრები კიდე უფრო მეტი არის ხოლმე, იმიტომ რომ არის ტექნიკის გარკვეული რაოდენობა, რომელიც განადგურდა და არც არ დაფიქსირდა. ანუ რომ დაკვირდი არ ჩაგეჭრები მე, მაგრამ მაინც ანუ რასაც ამბობ, იმაზე ნაკლები არ იქნება. არა, იმაზე ნაკლები არ იქნება. ნუ თითო შემ ამდენი ან მეტია რაოდენობა. ზოგადად, ნუ სერიოზული, ასე ვთქვათ, კვლევითის აგენტოები და ანალიტიკური ორგანიზაციები მუშაობენ ამაზე, ითვლიან და ფოტოების, ვიდეოების და მერე ამ ყველაფრის ერთმანეთთან დადარების შედეგად ხდება ამების დათვლა და ძალიან ისეთი მაქსიმალურად არის დაზუსტებული. და ну плюс, რა თქმა უნდა, კიდე ამას გარდა კიდე იქნება დანაკარგები, თუმცა მეტნაკლებად ეს არის ზუსტი ციფრები. ტანკები რუსეთის მიმართულებით, ხო, ანუ ტანკი ძირითადად ასე ვთქვათ, საბრძოლო ერთეული ტაქტიკურ დონეზე სახმელეთო ოპერაციების დროს 3260 ერთეული, ეს არის ივლისის შუა რიცხვების 2024 წლის ივლისის შუა პერიოდის ეს არის რა. რაღაცაი 15 ივლისის მდგომარეობით ამბობთ, ხო? უკრაინის მიმართულებით 869-870 ერთეული არის და რა თქმა უნდა ეს რაღაც ჩვეულებრივი შეფარდება არის, იმიტომ რომ რუსეთი ტანკებს ბევრად უფრო დიდი რაოდენობით იყენებდა. აი ახლა მოდიფიკაციებში რომ ჩავშალოთ, მაგალითად, აი ყველაზე მცირე რაოდენობა რუსეთმა დაკარგა T-55-ები და T-54-ები და T-55-ები, 3 ერთეული T-54-ი არის და 5-8 ერთეული T-55-ები, ნუ ამებსაც იყენებენ, მაგრამ არა ისეთი რაოდენობით, რასაც სხვა დანარჩენებს. T-72-ები, რომელსაც ის ბოლო პერიოდში, ბოლო 1 წელია, წელიწად ნახევარი აქტიურად ეზრდება რუსეთი კონსერვაციიდან მოხსნილ T-72-ებს, T-72-M-ებს, ნაწილის მოდერნიზაციებით ჩაუტარეს.
T-64-ები 93 ერთეული არის რუსეთისგან დაკარგული, ეს ძირითადად ეს T-64-ები არის ის ტანკები, რომელიც ყირიმში ჩაიგდეს ხელში 2014 წლის ყირიმის ოკუპაციის დროს. ძირითადი რაოდენობა ტანკების არის T-72 და T-72 სხვადასხვა მოდიფიკაციები, რომელიც ძირითადად საბრძოლო ტანკად მოიაზრებოდა ომის დაწყებამდე რუსეთის შეიარაღებულ ძალებში და ყველაზე მეტი რაოდენობით იყო წოფში, ხო, საბრძოლო მზადყოფნაში. 1520 ერთეული არის. შემდეგ მოდის T-80-ები, T-80-ის სხვადასხვა მოდიფიკაციები, T-80 BVM-ები, მათ შორის თანამედროვე მოდიფიკაციები, ღრმად მოდერნიზებული T-80-ები, 915 ერთეული არის და არის მე უკვე T-90-ები, 152 ერთეული. T-90 მეტნაკლებად სხვადასხვა მოდიფიკაციებში, მათ შორის T-90M პრარივი, ყველაზე ძლიერი ტანკი არის დღესდღეობით რუსეთის არმიაში და ეს უკვე 152 ერთეული არის დაკარგული. ომის პირველ ეტაპზე რუსული ტანკების დანაკარგება ხო, უდიდესი წვლილი უკრაინელების მხრიდან იყო სხვადასხვა ტიპის გადასატანს ტანკსაწინააღმდეგო სარაკეტო კომპლექსებზე. უდიდესი ნაწილი უკრაინული სკიფის ტუგნა, სტუგნაპეები, უკრაინული წარმოების, კომპანია ლუჩის წარმოების, რომელიც საკმაოდ დიდია, სადღაც 7000 რაკეტა ჰქონდა შეარაღებაში ომის დაწყებამდე ოფიციალური ინფორმაციით და ასეულობით გამშვები. შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს ჯაველინის სისტემები, რომელიც შეერთებულ შტატებიდან იქნა მიწოდებული და ენლავები და ასევე სხვადასხვა ტიპის ტანკსაწინააღმდეგო ყუმბარტყოსნები. უკვე ომის შუა პერიოდიდან, როდესაც აქტიურად დაიწყო უკრაინული მხრიდან ესეთი ტაქტიკური დონის ეს FPV კამიკაძე დრონების გამოყენება, შემდგომში უკვე დღემდე ლომის წვლილი ამ დაკარგულ ტანკებზე მოდის სწორედ FPV დრონებზე და ამ FPV დრონებით ისიც კარგად რომ ძირითადად იყენებენ ტანკების წინააღმდეგ ეს RPG-7 ტიპის კუმულაციური დაშლი ჭურებს, გადაკეთებულ ჭურებს, რომელსაც ნუ პირდაპირ აჯახებენ ტანკებზე. და რეალურად სადღაც ნახევარი ნახევარზე გამოდის რა, ეს ნახევარი ტანკების რუსეთის დანაკარგები რაც არის FPV დრონებზე მოდის ფაქტიურად, ნუ რაღაც ნაწილი და საარტილერიო დარტყმებზე და დაახლოებით ნახევარი პტურებზე რა, ანუ პტური ეს ტანკსაწინააღმდეგო სარაკეტო კომპლექსების სხვადასხვა მოდიფიკაციებზე. აქეთ უკრაინის მიმართულებით ტანკების ტანკებში 869 ერთეული, როგორც ვთქვით, ეს ძირითადად იყო T-64-ები, რომელიც ხარკოვის სატანკო ქარხანაში იწარმოებოდა და გარკვეული რაოდენობის T-72-ები, რომელიც ყავდათ შეიარაღებაში. ასევე უკრაინელების ხელში დიდი რაოდენობით მოხვდა T-80 ტიპის ტანკები ომის დაწყების პირველ თვეებში და T-72 BSM-ები 2016 წლის 18 წლის კონფიგურაციები და ეს რაოდენობა არის რაც უკრაინამ დაკარგა და ამ რაოდენობა შეიძლება ასევე დასავლური ტანკებიც გარკვეული რაოდენობა, მათ შორის აი მინიმუმ 10 ერთეული, შეიძლება ცოტა მეტიც იყოს, აბრამსის ტიპის ტანკი რა, გარკვეული რაოდენობის ლეოპარდები, ხო? შემდგომში ხა ძირითადი უფრო დიდი რაოდენობა ეს შედარებით ეს მსუბუქი ჯავშან ტექნიკა არის რუსული მხრიდან 6130 ერთეული ას დადასტურებული არის ამ ეტაპამდე. ეგონდა ესენი არის უკვე ეს მანქანები, ეს ჯავშან ტრანსპორტიორები, ქვეითა საბრძოლო მანქანები, მედესანტეთა საბრძოლო მანქანები, BTR-80-ები, BTR-82, 82-ები, BTR-82A, BTR მცირე რაოდენობით BTR-60, BTR-70-ები, ასევე ქვეითა საბრძოლო მანქანები, BMP-1-ები, BMP-2-ები, BMP-3, მაგალითად ეს BMP-1 862 ერთეული არ დაკარგული, BMP-2 1740 ერთეული არ რუსეთის მხრიდან დაკარგული, ყველა დიდი რაოდენობა და შემდგომ BMP-3-ები უკვე 512 ერთეული აქტიურად იყენებდნენ BMP-3-ებსაც ასევე პირველი თვეებში და ძირითადად უფრო აი BMP-2-ებზე არის მთელი დაწოლა, მექანიზებული, ასე ვთქვათ, მოტომსროლელი მექანიზებული ბრიგადები რუსეთში, იცით რომ BTR-80-ებით, BTR-82-ებით და BMP-ებით არის დაკომპლექტებული ძირითადი ნაწილი, მაინც უფრო BMP-2-ებით, შესაბამისად მათი დანაკარგიც არის უდიდესი. აქ შედის ასევე BMD-2-ის ტიპის მედესანტეთა საბრძოლო მანქანები 283 ერთეული, ეს არის ესენი ძირითადად უფრო აი ომის პირველ კვირებში კიევის ჩრდილო ლეოტი მიმართულებაზე იყო კონცენტრირებული და ყირიმის მიმართულებაზე იყო. ეს მსუბუქი ტექნიკა არის აერომობილური პარაშუტებით შეიძლება მის გადმოგდება. BMD-4M-ები, ეს იგივე ბახჩა, ყველაზე თანამედროვე მედესანტეთა საბრძოლო მანქანები რუსული, BTRD-ები, BTRMD-ები, რაკუშკა, ეს არის უკვე თანამედროვე ჯავშან ტრანსპორტიორი რუსეთის ვედევეში, ანუ საჰარუს ადესანტო ძალებში. ძალიან მცირე რაოდენობით ცეცხლმტორცნელების საბრძოლო მანქანები, BMOT-ები, სულაც 4 ერთეული დაიკარგა, ოღონდ ეს ძალიან ისეთი სპეციფიკური მანქანებია და ძალიან მცირე რაოდენობით ხდება რუსეთის არმიაში და ასევე სხვადასხვა ტიპის 56 ერთეული MRAP-ის ტიპის, ანუ გაზრდილი ნაღმსაწინააღმდეგო დაცულობის მანქანა
რომელიც ნუ გარკვეული რაოდენობით არის რუსეთის არმიაში გამოიყენება ძირითადად კამაზის და ურალის ქარხნები ამზადებენ ამებს და ასევე ნუ 226 ერთეული ეს უცნობი ტიპის მსუბუქი ჯავშან ტექნიკა ნუ იმდენად სერიოზულად იყო დაზიანებული ფაქტურად დაშლილი ნაწილებად რომ იდენტიფიცირება ვერ ხერხდებოდა თუმცა ნამატებით დანაკარგი არის ვაი ასევე კიდე ერთი ანუ ეს უშო თან ხო გიყურებ მან ამ ცელ ჩამონათვალში და ამ ტანკებზეც ჰქონდა მსგავსი მინა ანუ ეს ის კი არა რომ არ ვიცით რა მოდელია ხო ანუ არარსებული რაღაცა ის ხო არ არის ანუ ეს არის რომ ან იმდენად დაზიანდა რომ ამოცნობა ვერ ხერხდება მაგალითად იმდენად არის დაზიანებული რომ ამოცნობა ვერ ხერხდება T-72 არ თუ T-80 არის ყველა ფოტოდან და ვიდეოდან მაგრამ განადგურებული რო არის და კონკრეტულ ლოკაციაზე რო არის და სხვა რო არ არის და ცალკე ერთეული რო არის ეგ უკვე და ეგ დადასტურებულია. რაც შეეხება ტაქტიკურ საარმიო მანქანებს, რომელსაც აქტიურად იყენებს რუსეთი, ეს BR-97 ვისტრელები და დაზონის ქვე მოდიფიკაციებს რაღაც 5 ერთეული დაკარგეს, ბევრად დიდი რაოდენობით დაკარგეს 200-მდე ერთეული Tigre-M, ეს Tigre-M არის აი ამერიკული საარმიო ჰამვი რო არის, ჰამერები, მაგის რუსული ანალოგი, ხო, ბევრჯერ გულაპარაკი ამაზე, VPK რალები ასევე შედარებით ახალი საარმიო მანქანები არის 27 ერთეული არის და Iveco Risi 34 ერთეული. ეს Iveco Risi არის ეს იტალიური Iveco-ს წარმოების ტაქტიკური საარმიო მანქანა, რომელიც ლიცენზიით ეწყობოდა რუსეთში ჯერ კიდე ომამდე კარგახნით ადრე. შემდგომში აქეთ უკვე კავშირგაბმულობის მანქანები და საშტაბო სამეთაურო მანქანები 284 ერთეული, ეს ნუ რაღაც სერიოზული რაოდენობა თითქოს არ ჟღერს 284 ერთეული, მაგრამ თითოეული ასეთი მანქანა, საშტაბო სამეთაურო მანქანა და კავშირგაბმულობის მანქანა ბრძოლის ველზე ხშირ შემთხვევაში 10-20 და შეიძლება 50 ტანკზე უფრო ძვირფასიც იყოს და კიდევ უფრო მეტ ქვეითა საბრძოლო მანქანაზე, იმიტომ რომ მასზე იყოს ასე ვთქვათ ბევრად უფრო დიდი დატვირთვა მოდის ბრძოლის ველზე, ნადგურდება საშტაბო სამეთაურო მანქანა, კავშირგაბმულობის მანქანა მანქანა ფაქტიურად იშლება მართვა და კონტროლის სისტემა და მე უკვე ჯაჭვურად მიდის დამატებით დანაკარგები. ამიტომ საკმაოდ ზეთი მნიშვნელოვანი დანაკარგი არის განსაკუთრებით ეს საშტაბო სამეთაურო მანქანებზე და კავშირგაბმულობის მანქანებზე, ნუ აი ჰაიმარსი ზუსტი და მიზნების რაკეტებით ნადირობენ ხოლმე უკრაინელები. სატვირთოები და ლოჟისტიკური მანქანები 3425 ერთეული, ფოტო ვიდეო და დასტურებით რაც არის, ეს ჩვეულებრივი საწვავო მზიდები, ლოჯისტიკური სატვირთოები და ასე შემდეგ. სანჟინო მანქანები 521 ერთეული, ეს არის გამნაღველი მანქანები, გზის გამწმენდი მანქანები, როგორებიც არის IMR-ები, ბატები და ბატორები და ბევრი ასე ვთქვათ სხვა ხო მანქანები ასევე მათში შედის სარემონტო საევაკუაციო მანქანები, ბრემებიც, რომელიც უკვე მექანიზებული და სატანკო ნაწილებთან ერთად მექანიზებული და სატანკო ნაწილების შემადგენლობაში შედიან. თვითმავალი ტანკსაწინააღმდეგო მანქანები 24 ერთეული, ეს უკვე არის შტურმ S-ის ტიპის თვითმავალი ტანკსაწინააღმდეგო სისტემები და კორნეტის ტიპის თვითმავალი სისტემები, ნუ არც ისე ბევრი არის დაკარგული, რაღაც განსაკუთრებით აქტიურად რუსები ამას არ იყენებენ და მაგიტო. არტილერიის ცეცხლის მართვისა და ტექნიკური უზრუნველყოფის მანქანები, ანუ ბატარეების და დივიზიონების CMC-ები, ანუ ცეცხლის მართვის ცენტრები, მანქანები, მობილური მანქანები, რა თქმა უნდა, მობილური ცეცხლის მართვის ისინი რა ქვია პუნქტები 126 ერთეული არის. ბუქსირებადი საარტილერიო სისტემები მინიმუმ 400 ერთეული არის განადგურებული. აქ არის საუბარი D-30 ტიპის 122 მმ-იან ჰაუბიცებზე, D-20 ტიპის ჰაუბიცებზე, 152 მმ-იანებზე, სტაბეები და გიაცინტბეები ძირითადად და გარკვეული რაოდენობის ნაღმსად ორცნები. 400 ერთეული არის და დადასტურებულია, თუმცა ბევრად კიდე უფრო მეტი უნდა იყოს, ნუ სადღაც შეიძლება აი 600 ერთეულამდეც კი იყოს რა. იმიტომ რომ ესეთი ისინი არის ში შემთხვევაში კატს მიღმართება ხოლმე მათი განაცხადება. დაახლოებით შეგვიძლია ვთქვათ და უშოთ ეს ანუ რიცხვები შთანბეჭდავი და ცალსახად, მაგრამ ფულად გამოხატულებაში რა ზომის დანაკარგი. არ მიყვარს ხოლმე ამის თქმა, ანუ ამ ესე არ გადამიყვანი არმიან გარეშებია, იმიტომ რომ არ არის ხლად სწორი მათი დიდი ნაწილი საერთოდ უფასოდ აქვს დღევანდელ რუსულ არმიას, იმიტომ რომ საბჭოთა პერიოდიდან მორჩა, ნუ ნაწილი რა თქმა უნდა თანამედროვეებია. საერთო ჯამში რომ გადავიყვანოთ, ნუ რამდენიმე ასეული მილიარდი დოლარის არის, მაგრამ ზუსტად რამდენი ასეული მილიარდი? ასეული მილიარდის, კი, მთლიანობაში თავის ავიაცია ნიმეთ, მაგრამ როგორ არის ეცით ბრძოლის ველზე განადგურებული საბრძოლო ტექნიკის
ფასი ეგრე არიან განშება. ბევრჯერ მითქვი ამაზე. არიან განშება თუ რა დაუშდა მისი წარმოება ქვეყანას, ხო? ჯერ რა დაუშდა ცოტა რთული არის ამის დადგენა, იმიტომ რომ ნედლეული ფაქტიურად უფასოთ აქვთ რუსეთში ამის საწარმოებლად და ხშირ შემთხვევაში ხელფასებსაც არ უხდიან განსაკუთრებით ეხლა მაგათად ომის მსვლელობისას, ხო? სპეციალისტებს ქარხნებში. მაგრამ რეალურად მისი შეფასება ბრძოლის ველზე, ანუ საომარ სიტუაციაში ხდება იმის მიხედვით, თუ რა საფრთხის მოტანა შეეძლო კონკრეტულ სიტუაციაში ამ საბრძოლო ტექნიკას. გასაგებია. ზღვაზე და საზღვაო იმაზეც. კი, მოდი აი სახმელეთო კომპონენტში ჩავამთავრდა და მე უკვე უკრაინაზეც გადავიდეთ, ხო? აი ბუქსირებადი საარტილერიო სისტემები 400 ერთეული თვითმავალი ჰაუბიცები და ქვემეხები უკვე აკაციები, გვარდიკები და სტაესები 800 ერთეულამდე, ზარპული ციცხლის რეაქტიული სისტემები 400 ერთეულამდე არის, აქედან 273 ერთეული დადასტურებულად გრადის სისტემაა, რომელიც ყველაზე აქტიურად გამოიყენება, 28 ერთეული TOS-1A, სონცეპიოკი იგივე და 86 ურაგანი და დაახლოებით 6-7 ერთეული სმერჩი არის დაკარგული და ტორნადო ესე. საზენიტო არტილერიის სისტემები Z-23B და S-60-ები 52 ერთეული არის, 14 ერთეული ტუნგუსკას ტიპის სისტემა, 4 ერთეული შილკას ტიპის სისტემა, ესეც თვითმავალი არტილერიის საზენიტო არტილერიის სისტემა არის. საზენიტო სარაკეტო კომპლექსები, ოსები, ოსააკაემები, ბუკები, პანცირები, ტორისი სისტემები, S-300-ები და S-400-ები და ასევე ერთი ორი ერთეული S უახლესი S-350-იც იყო, 270 ერთეული არის, ოღონდ აქ არის მოცემული თვითონ უშუალოდ საცეცხლე მანქანები S-300-ების და S-400-ების შემთხვევაში, ანუ უშუალოდ გამშვები. რადიოლოკაციური სადგურები 80 ერთეული, ეს რადიოლოკაციური სადგურები ნაწილი იყო უკვე საზენიტო სარაკეტო კომპლექსების ბატარეებში და დივიზიონებში შემავალი რადარები, ნაწილი ადრეული აღმოჩენის ცალკეულად მომუშავე რადარები. რადიოელექტრონული ბრძოლის სისტემები 90 ერთეულამდე. ხო, და წეღან რასაც კითხულობდი შენ, თვითფრინავები უკვე, ავიაცია 120 ერთეული, აქედან ყველაზე ისეთი რაოდენობა 33 ერთეული სუ 25 ტიპის მოიერიში არის, 14 ერთეული სუ 24 ტიპის საფრონტო ბომბდამშენი, სუ 27 2 ერთეული რუსეთის საჰაერო ძალების, 11 ერთეული სუ 30 შედარებით თანამედროვე გამანადგურებელი, სუ 34 30 ერთეული არის, სუ 34 არის სწორედ ის ძირითადი თავის ტკივილი, რომელიც პლანირებად ბომბებს ყრის უკრაინულ პოზიციებზე. 35 თანამედროვე გამანადგურებელი რუსული 7 ერთეული, 3 ერთეული TU-22 M3, საიდანაც 1 ერთეული საზენიტო რაკეტით იქნა ჩამოგდებული და 2 ერთეული აეროდრომზე დააზიანეს და 1 ერთეული TU-95 MSE, ეს სტრატეგიული ბომბდამშენი, რომელიც აეროდრომზე დააზიანდა ასევე. 120 ერთეული უკვე ვერტფრენი, ეს უკვე საარმიო ავიაცია, 40 ერთეული მირვარი, ეს სატრანსპორტო ვერტფრენები, 18 ერთეული MiG-24 და მოდერნიზებული, მისი მოდერნიზებული ვარიანტი MiG-35 არის. MiG-28 13 ერთეული, ეს ომის პირველ ეტაპზე კარგავდნენ ამას და ბევრად დიდი რაოდენობა არის აქ უკვე 60 ერთეული K-52, რომელსაც ძალიან აქტიურად იყენებდნენ გასული თვეების განმავლობაში და ნუ ომის დასაწყისიდან და ფაქტიურად სერიოზული ეფექტიც აჩვენა K-52-ებმა ამ ომში. მათი უმეტესობა საჯარისო ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემებით არის ჩამოგდებული, როგორც ანუ გადასატანი საზენიტო სარაკეტო კომპლექსების სხვადასხვა მოდიფიკაციით, მათ შორის სტინგერები, იგლები და ასე შემდეგ. საშუალო და დიდი ზომის დამტყმელი და სადაზვერო უპილოტოები 410 ერთეული არის დადასტურებულად ჩამოგდებული, აქ არის დამტყმელი უპილოტოებიც, ფორპოსტები, ეს ელერონები სხვადასხვა და ასევე სადაზვეროები, სადაზვერობიდან ძირითადად ეს რუსული ორლანათები არის ძირითადი რაოდენობა. საზღვაო ხომალდები და კატარღები 26 ერთეული, მათ შორის ის ცნობილი მასკვას ტიპის ხომალდი და ის ბედეკები, სადესანტო ხომალდები, რომელიც არის ბევრჯერ განგვიხილია წინა გადაცემაში, რომელსაც ძირითადად ეს რუსული ხომალდების გარკვეული ნაწილი, ნუ ჩაიძირა და დაზიანდა ეს ხომალდსაწინააღმდეგო რაკეტა ნეპტუნები და დიდი ნაწილი, მნიშვნელოვანი ნაწილი ამ კამიკაძე კატერებითაც გახსოვს, ხო, ეს მაგურას ტიპის კატერები. შეგვიძლია ახლა უკრაინულ ნაწილზე გადავიდეთ, უკრაინის ტექნიკურ დანაკარგებზე. ცოტა გაგვეწელა, მაგრამ ძალიან აქ კიდე ჩამონათვალია ახლა. რეალურად 10 ჯერ დიდი ჩამონათვალი შეგვეძლო გაგკეთებინა, მაგრამ ძირითადი კომპონენტი, ძირითადი ელემენტები არის აქ მოყვანილი, რაც რეალურად გავლენას ახდენს ბრძოლის ველზე. ნუ ტანკები ვთქვით 869 ერთეულის ფარგლებში არის, ჯავშან ტრანსპორტიორები და მათ ბაზაზე აგებული მანქანები, სხვადასხვა სპეცმანქანები 900 ერთეული არის, ემრაპები 226 ერთეული არის, ხედავთ რომ უფრო ბევრად მეტი ემრაპი დაკარგა უკრაინამ ვიდრე რუსეთმა, ეს იმის გამო რომ ემრაპები უკრაინულ არმიაში ბევრად უფრო აქტიურად გამოიყენება, მათ შორის აი ეს ცნობილი ამერიკული Max პროები, რომელსაც დიდი რაოდენობით მიაწყო და მოკლედ დასავლეთმა ემრაპები და უკრაინული ბრიგადების მოტორიზება, ხო, ასე ვთქვათ, ემრაპების საშუალებით აქტიურად ხდებოდა გასული
ორი წლის განმავლობაში. საარმიო ტაქტიკური მანქანები 480 ერთეული დიდი ნაწილი, ნუ აქ ამერიკული ჰამერები და კიდევ ბევრად უფრო დიდი ნაწილი აქ არის უშუალოდ უკრაინული წარმოების მანქანები, ან შეიძლება ეს კოზაკები, შრეკები და ესეთი უცნაური სახელების მქონე მანქანები არის ბევრი სხვადასხვა მოდიფიკაცია, სადაც 20 სხვადასხვა მოდელის მანქანა არის, რაც 4-4 სავალი ნაწილის მქონე მანქანებზე აქ საუბარი. KSM-ები 950 ერთეული, ძირითადად ეს BMP-ები და BMP-ერთებია, ასე მარდერები და ბრედლები, რაც გერმანიამ და შეერთებულმა შტატებმა მიაწოდა და მცირე რაოდენობა არის ძალიან სივი 90-ები რამდენიმე ერთეული. სატვირთოები და ლოჯისტიკური მანქანები 926 ერთეული, საშტაბო სამეთაურო და კავშირგაბმულობის მანქანები 20 ერთეული არის დადასტურებულად განადგურებული, საინჟინრო მანქანები 171 ერთეული, თვითმფრინავი ტანკსაწინააღმდეგო კომპლექსები 18 ერთეული, აქ ძირითადად ნაწილი შტურმ S-ები არის, артиллерийის ცეცხლის მართვისა და ტექნიკური უზრუნყოფის მანქანები 26 ერთეული, ბუქსირებადი საარტილერიო სისტემები 220 ერთეული, ნუ რეალურად აქაც უფრო მეტი რაოდენობა იქნება განადგურებული, მაგრამ არ არის დაფიქსირებული ფოტო ვიდეოზე. თვითმფრინავი ჰაუბიცები და ქვემეხები 376 ერთეული, აქ შედის როგორც საბჭოთა სისტემები, გვარდიკები, აკაციები, ასევე დასავლეთიდან მიწოდებული სისტემები, ჩეხური დანები, ეს პოლონური კრაბები, ამერიკული პალადინები, ჩეულებური ემასხრები და ასე შემდეგ. ზარპული ცეცხლის რეაქტიული სისტემები 76 ერთეული, ძირითადი რაოდენობა აქ უკვე გრადები არის მაინც და გრადის სხვადასხვა ანალოგები აღმოსავლეთ ევროპული. თვითმფრინავი საზენიტო არტილერიის დანადგერები 23 ერთეული, საზენიტო სარაკეტო კომპლექსები 171 ერთეული, აქ ძირითადად არის აქაც ოსააკაემები და ბუკები რა, რაც იყო უკრაინის შეერაღებაში და რამდენიმე დასავლური სისტემა. რადიოლოკაციური სადგურები 127 ერთეული, თვითმფრინავები უკვე უკრაინის საჰაერო ძალების თვითმფრინავი 97 ერთეული არის, მათი საკმაოდ დიდი ნაწილი განადგურდა თვითონ აეროდრომებზე დარტყმების შედეგად, რუსული რაკეტების დარტყმების შედეგად ნაწილი ჩამოაგდეს. აქ ესეთი რაოდენობები არის 30 ერთეული, მიგ 29 აუ დაკარგული ამ მომენტამდე, დადასტურებულად 16 სუ 27, 20 სუ 25 და 18 ერთეული სუ 24 M საფრონტო ბომბდამშენი ვერფრენები. 57 ერთეული ძირითადად მირვები დაკარგეს და მი 24-ები დამრტყმელი დრონები 27 ერთეული და აქედან 24 არის ბაირაქტარი. ბევრს რაღაც დიდი ზედმეტით არარეალური წარმოდგენები რო ქონდა და მოლოდინები ბაირაქტარებზე, ნუ არც ისეთი მნიშვნელოვანი გავლენა ქონია ამომზე მოკლედ ბაირაქტარებს და მათი პირველ ეტაპზე, მე მგონი, პირველ ეტაპზე საწყის ეტაპზე მუშაობდნენ, იყენებდნენ, მაგრამ არაფერი განსაკუთრებული მოკლედ და მალევე გაჩერდა მათი ასე ვთქვათ ფრენები და რამდენიმე თვის შემდეგ. სადაზვერო დრონები 367 ერთეული, აქ საუბარია უკრაინული ტიპის და უკრაინული წარმოების დრონებზე და ასევე დასავლეთიდან მიწოდებულ დრონებზე. ნუ ეს სახარჯი მასალა არის და ჩვეულებრივი ამბავია, რომ დიდი რაოდენობით დაიკარგებოდა, რეალურად ბევრად დიდი მეტი უნდა იყოს დანაკარგები, მაგრამ რა თქმა უნდა დაფიქსირებული არ არის. ხშირ შემთხვევაში ეს დრონები ისეთ ადგილებზე ვარდება, რომ საერთოდ ვეღარავინ ვერ პოულობს და კაცმარც ის ჩამოვარდა, წავიდა და აი ამ ჩამონათვალში ვერ ხვდება. საზღვაო ხომალდები 41 ერთეული, ესეთი კატარღები, სარაკეტო კატარღები, სადარაჯო კატარღები, ფრეგატები, კორვეტები და ასე შემდეგ და სადესანტო ხომალდები ყველამდე. ესეთი არის შედარება, შეფარდება მეტნაკლების სიზუსტით და ну 2 წელიწად ნახევრის კვალობაზე ჩვეულებრივი რაოდენობა არის, რაღაც იყო მოსალოდნელი სიტყვაზე და პროგნოზირებადი იყო რა.